ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ბატონი ავთანდილ ქანთარია. ჩვენ დღეს კიდევ ერთი დასრულებული შესარჩევი ციკლის შესახებ ვისაუბრებთ. შემოგვერთით 240 91 92 240 92 92. კითხვა და მოსაზრება რადიო 1.G-ზე გამოგვიგზავნეთ. თავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება, ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთი შესარჩევი ციკლი დასრულდა, ფაქტიურად კვლავ უიმედოდ 10 შეხვედრიდან საქართველოს ნაკრებმა ვერცერთში ვერ შეძლო წარმატების დაფიქსირება. მოდით თავდაპირველად გუშინდელი შეხვედრის შესახებ ბრძანეთ, ბელგრადში ჩატარებული მატჩი, სადაც სერბეთის გუნდთან მინიმალური სხვაობით წავაგეთ. მადლობს მოწვევისათვის, მოგესალმებით ჩვენ რადიოს მსმენელებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის გვინდა საერთოდ ყოველთვის სენსიტიურია ჩვენთვის პირადად ექსპერტები იქნება, გულშემატკივარი ყოველთვის სენსიტიურია საქართველოს ნაკრების თამაშის ხარისხი და შედეგები. პირველ რიგში ყოველთვის შედეგი რო დამთავრდება ჩემპიონატი, ციკლი იქნება თუ რაც იქნება, ყოველთვის აქ თამაშის ხარისხი რა, როგორ ამას ძალიან დიდი დრო ჭირდება რომ გავარჩიოთ და ჩვენ გვაქვს ამის რომ ნელ-ნელა მივყვეთ თანმიმდევრულად ამ თამაშის ხარისხს და ყველაფერს ტაქტიკა იქნება, ტექნიკური წონი იქნება თუ სელექცია იქნება კანდიდატებს შორის გამოძახების, მაგრამ მაინც შედეგი ყველაფერს ნათლად აჩენს, როგორ შეიძლება რომელიმე გულშემატკივარმა ან სპეციალისტმა თქვას, რომ ჩვენ დადებიდა და კარგად დავასრულეთ ეს ეტაპი. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი შედეგი. რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ყველა ვამბობთ, რომ არ აქვს ფეხბურთელები, იქ რამოდენიმე რაღაც ფაქტორი, რომ იქ ტრამვირებულია, იქ ის არის. ეს ყოველთვის იქნება ტრამვები, ყოველთვის იქნება რაღაც მიზეზები, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აუცილებლად მიუღებელია თუნდაც ერთი თამაშის მოგება. მე ვიძახით თუნდაც, რომელიც მე მგონი არასწორია ჩემი მხრიდან, რომ მე ამას ვამბობ, იმიტომ რომ თუნდაც არ უნდა იყოს, ავარად უნდა იყოს, ან ერთი მოგება არ გვეყო, ან ორი ქულა არ გვეყო, ესეთი სიტუაცია უნდა იყოს ყოველთვის შესარჩევ ციკლში. მე რა შემიძლია დავამატოთ ახლა გუშინდელ თქვენი დღევანდელი ტექნოლოგიები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ძალიან ბევრი კარგი სპეციალისტის თვითონ აზრი გამოხატონ თამაშამდე, თამაშის შემდეგ. მე რა შემიძლია დავამატო ის, რომ ჩვენ ყოველთვის რაღაც გულშემატკივრის დონეზე არ მინდა რომ ვისაუბრო და მე ვასიამოვნო გულშემატკივრს. ყოველთვის მინდა რომ გამოვდიოდი იმ რეალობიდან, რაც მე მინდა დავინახო და რასაც მე ვერ ვხედავ. აბსოლუტურად ჩემთვის დასანანია, როგორც ახლა ფეხბურთელი შეიძლება დიდი ვარსკვლავები და ეს არ ვიყავით მე, მაგრამ რაღაც ის შედეგი, რომელსაც ქვია თუნდაც გოლის შეგდება, უკვე ეს ორი თამაშია, იმას მეტყველებს, რომ რომელიღაც ხაზი და რომელიღაც ხაზი ეს არის თავდასხმა, რომელიც აბსოლუტურად მე ვიტყოდი, რომ ჩვენ არ აგვყავს, იმიტომ რომ სხვის შეცდომის ხარჯზე გოლის შეგდება და მე ჩვენ ჩავთავაზოთ, რომ ჩვენ გოლის შევაგდეთ, ეს აბსოლუტურად მიუღებელია. ჩვენ უკვე დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ძალიან ბევრი შესარჩევი, ძალიან ბევრი ქვია იმას, ძალიან ბევრი
შესარჩევი ციკლი გამოვდათ, მაგრამ თითო ერთი გამწყნება და გამარჯვება მაინც იყო და მოდი გავიხსენოთ, თუნდაც ახლა არ მინდა ჩამოვთვალოთ, თუნდაც ბულგარეთი იქნება, ეს იტალიასთან კარგი თამაში იყო, უელსთან გამარჯვება იყო, ხორვატიასთან გამარჯვება. ძალიან ბევრი ისეთი თამაშები იყო, რომელიც რაღაცის იმედს გვაძლევდა. მაგრამ მოდი ეს შესარჩევი ციკლი ჩვენ ისე დავამთავრეთ, რომ აბსოლუტურად ერთი რაღაც ნაპეცკალი რომ სიხარულის რომ მოდი გავიმარჯვეთ. გამოფეხბურთი იმით არის საინტერესო რომ მოგება არის ყველაზე სასიხარულო და ვისთანაც არ უნდა იყოს ეს მოლდოვა იქნება თუ რუმინეთი იქნება თუ ხორვატია იქნება არ აქვს მნიშვნელობა. გამარჯვება ყველგან სასიხარულოა და ყველას მოწონს და რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ვიცით რომ ჩვენ იმ სუსტ გუნდებთანაც გამარჯვება ძალიან გვახარებს. ჩვენ გაგვიხარდა ეს ამხანაგური თამაშის გამარჯვება, თუნდაც ესპანეთთან. მას ხო გამარჯვება ქვია. ის მერე შედეგი რომ დაიდება გამარჯვებით, იქ უკვე ყველაფრის ახსნა და განმარტება ძალიან იოლია და ჩემთვის ძალიან რთულია ხა გუმშინდელ თამაშს დავარქვა ის ხარისხი და კარგი რასაც ქვია რომ ჩვენ რაღაცის იმედის ნაპერწკალი მოხსნა. ჩვენ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს. ჩვენ ახლა გლობალურად განვიხილოთ ეს საკითხი მაინც, იმიტომ რომ ძალიან შორს წაგვიყვან ჩვენ თითოეული ფეხბურთელის რა მდგომარეობაში როგორა მათი ყველამ კარგად ვიცის დღეს ისევ და ისევ საშუალებებს მოვიხმარ, რომელიც ყველა მისის ვინ რამდენ თამაშობს, სად თამაშობს, როგორ თამაშობს, რატოა ეს ფეხბურთელი უგუნდოდ. შეიძლება უგუნდო ფეხბურთელმა იყოს ესეთი მოსაზრება, რომ მე მიკვირს, რომ ის მართლა თვითონ რომ მიკვირს, როგორ ითამაშა ინდივიდუალურად. ვარჯიშების შემდეგ ამ ფეხბურთელმა განკავა ესე კარგად. იმიტომ ითამაშა ერთ თამაშს გითამაშებს კარგად, მაგრამ თელ ციკლს მაგი უგუნდო ფეხბურთელი ვერ გითამაშებს. ამიტომ ის ერთ თამაშზე ხო არა ჩვენ დამოკიდებული. ჩვენ გვინდა რომ ესენი გუნდებში იყვნენ. იმ კონკურენციამ თუნდაც ორივე მეკარე ხო ორივემ გადასარევად კარგად ითამაშა, მე პრეტენზია არ მაქვს, მაგრამ არც ერთი მეკარე ძირითად შემადგენლობაში არ არის, არც ლორია და არც მაკარიც. ეს ახლა შეიძლება თითო თამაში ითამაშეს, მაგრამ ჩვენ შემდეგში არ გამოგვადგებ. აქ მე მაინც ვეძებ იმ პრობლემებს, რასაც ქვია თვითონ ეს აგენტები, თვითონ ეს ხალხი, ვინც პასუხისმგებელია ამ ფეხბურთელების ერთი გუნდიდან მეორე გუნდში გადასვლა. ხო არ არის მარტო ფინანსურ სარგებელზე და იმაზე, აქ ეროვნული ნაკრების საკითხიც, რომელიც ყოველთვის იყო სახელმწიფოს რაღაც როგორ ვთქვა, სახე და რაღაც პრესტიჟულობის, იმიტომ ფეხბურთი მაინც ფეხბურთია. აქ ჩვენ შეიძლება ძალიან ბევრ სპორტის გულშემატკივრა, სხვა სპორტის გულშემატკივრა, რომელიც ჩემთვის ძალიან ძვირფასია, მაგრამ საერთოდ პრესტიჟი სახეს აჩვენებს ფეხბურთი. ყველა სახელმწიფოში ჩვენ ვიცით ახლა თვითონ ისლანდიელებს ამდენიც კიდე ოლიმპიური ჩემპიონი ყავდეთ და მაგარი მათ დაანახეს სახე ფეხბურთის სახით რა. მათ შეიძლება სხვა სპორტიც აქვს განვითარებული და შედარებით უფრო ზამთრის ოლიმპიადებში, მაგრამ მოდი ფეხბურთმა ძალიან დიდი აჟიოტაჟი მათ ძალიან ბევრი ოლიმპიური ჩემპიონები ყავს სხვადასხვა ზამთრის სახეობაში, მაგრამ მაინც ჩვენ გვამახსოვრებს თვითონ ეს პატარა ქვეყანა ამ ფეხბურთის. ეგ არის მთავარი, იმიტომ რომ მთელი ქვეყანა დაირაზმა, რომ ჩვენ გვყავს გუნდი და ეს არის მათი სახე და მათი. მე ამაში მინდა რომ დავინახოთ ჩვენ საქართველოს წარმოაჩინოს ის თავის სახე და ის თავის პრესტიჟულობა დაამტკიცოს. ეს არანაკლებ მნიშვნელოვანია ვიდრე ის პოლიტიკური მოვლენები, რომელთაც ჩვენ გვინდა მივახციოთ ევროკავშირს და რაღაც დავიმგრიოთ ჩვენი ადგილი თვითონ გეოგრაფიულად. მოდით ამაზე ვისაუბროთ და ჩვენ ყოველთვის გვინდა რომ ჩვენი ნაკრების შესარჩევი ციკლის დამთავრება ყოველთვის იყოს რაღაც ისეთ კარგ ნოტებზე და მაჟორულ ნოტებზე, რომ ჩვენ გახარებულები ვიყოთ ჩვენი იმით და ჩვენ ისევ თავსატეხი გვაქვს, ეხა ისევ საფიქრალი გვაქვს, მოდი ეს ფეხბურთელები ტრამვირებულები რამდენ ხანს იქნებიან, როგორ რა გარანტია გვაქვს, რომ კიდე არ მიიღება. ამიტომ რაც შეიძლება ის ახალგაზრდები, რომლებიც არიან, მათ აუცილებლად უნდა დაიმკვიდრონ თავიანთ კლუბებში ადგილი, ხო და უნდა ვეცადოთ, რომ რამენერად გამოადგეს ჩვენს ნაკრებს და ის გამარჯვებები, რაც ჩვენ გვინდა, ამას რაც შეიძლება მალე მივახციოთ. მაგრამ დრო გვიჩვენებს, ნახოთ როგორ იქნება. სმენელი გველოდება ბატონო, მოდით მას მოусმინოთ, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ, მოგესალმებით. ალბათ ელენე, გამარჯობა ბატონო, მოგესალმებით. ძალიან რომ დადებით მართლა ვერ უწევთ პირდაპირ შედეგი მეტყველებს მაგაზე.
ესეთი ვარაუდი მქონდა თავიდანვე წლის დასაწყისში, ამ ციკლის დასაწყისში, ამდენჯერმე მოვახსენე კიდეც ქალბატონ ელენეს და სტუმრებსაც, რომ ჩვენ ჯგუფში თამაშს ვერ მოვიგებდით და სამწუხაროდ ესეც მოხდა. ერთადერთი შანსი იყო უელსთან, რომელსაც ტრადიციულად უჭირდა თამაში, მაგრამ აი რო გავიგონე რომ აი ბეილია ჩამოდის, რატომღაც მაშინვე სიამოვნო გზნობა დამეუფლა, ამით ხალხი აღთხოვანდა რომ აი ახლა ბეილი არ არის და ეს და იმ წუთში მივხვდი რომ წავაგებდით. სამწუხაროდ ესეც მოხდა, სამწუხაროდ მოხდა სერბეთთანაც, თუმცა თამაშიდან გამომდინარე მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეთ. აი რამოდენიმე მოსაზრებას გეტყვით კიდე და თუ დამეთანხმებთ. ვადიმერ ვაისის როგორც ხელის დადებითი მხარეები ის არის რომ ეგრეთ წოდებული ჰანდიკაპით წავაგეთ სამწუხაროდ ერთადერთი თამაში რომელიც წინ მიყვავდა 1-0 და შემდეგ 3 ბურთი გაგვიტანა სერბეთმა იგივე ხოლო დანარჩენი 4 თამაში წავაგეთ სუსტად 1 ბურთის ფაულით ეს კარგია რომ აღარ ვაგეთ იგივე ამხანაგურში საშინელი წადება გქონდა იგივე რუმინეთთან იგივე სლოვაკეთთან 3-1 რუმინეთთან 5-1 გვახსოვს წლების წინ 2010-ში ბულგარეთთან 6-1 გამანადგურებელი ანგარიშები და ეს შეწყდა საბედნიეროდ ეს უნდა დავინახოთ. ასევე 5 საპატიო ფრედ და ყველაზე საპატიო რა თქმა უნდა უელსში, სადაც ბეილის თამაშობდა და ვერაფერი მოგვიხერხეს. ეგ კი არა, ორჯერ ჩვენ წელი შევაძანე. მოგებაჩებოდა. და შევაძანე წელი და იყო კიდევ ერთი ისტორიული გამარჯვების შანსი. სამწუხაროდ ცოტა გვაქვს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იგივე ხორვატიასთან ისტორიული გამარჯვება, იგივე ესპანეთთან, იქ იყო საუბრები, რომ ხო იცით უყვართ აი გვაჩუქეს ევროვიზები რო არ მოხდეს ამ ეტაპზე და ახლა თავზე ხელი გადავიწეს, მაგრამ რა ვიცი რა, ეს ესპანეთს მაინდა-მაინც არ უნდა გახარებოდა მე მგონი. ეს ფაქტია, ესე თუ ისე მოვიგეთ ისთან ხორვატიასთან ნამდვილ ბრძოლაში. და აი ვლადიმერ ვაისე რას ფიქრობთ ეს მაინტერესებს მომავალში დარჩება თუ არა ის მსოფლმელად თუ გაუშვებთ როგორც კოკოშკოვს და შემდეგ უარესი დაგვემართება და ვინ უნდა მოიყვანოთ თუ გაუშვებთ ისევ ქართველი გამოდგა რომ კეცბაია უკეთესი ყოფილა თუმცა გვახსოვს გამანადგურებელი ანგარიშებით სამწუხაროდ პოლონეთთან 4-0 დავმართ დაკაც და იქაც ეს ერთი თუ მიგემ შესაძლებლად მიგაჩნიათ რომ 1-2 ნატურალიზებული ფეხბურთელი ჩამოვიყვანოთ თუნდაც შავკანიანი ფიზიკურად ძლიერი ისეთი როგორც იყო თქვა გავიხსენებდი ობაფენი მარტენს იგივე მეკარეები და ნიგერიის ლევანდელი მეკარე ან 82-ში იყო ჩვენიერი შავკანიანი მეკარე კამერუნის თომას ნკონო დაგვამახსოვრა თავი და აი ეს თუ არის შესაძლებელი და რამდენად საადგება ეს თქო და მწუხნელი მაინც ვფიქრობ რომ კი გასაგებია რომ ძალიან დიდ თანხებთან არის საჭირო და აი ისეთი მწუხნელი თუ მოარგებს ჩვენ გულს გასაღებს როგორიც იყვნენ ლეგენდარული გორა მილუტინოვიჩი რომელმაც ჩინეთი 2002 წელს ათამაშა კორეა-იაპონიის ჩემპიონატზე სოფლიოზე და იგივე კარგად დაგვამახსოვთ და ასევე ლეგენდარული მწვრთნელი ლეო ბენჰაკერი რომელმაც პატარა კუნძულის ტრინიდად და ტობაგოს ეროვნული ნაკრებიც გამოიყვანა და ძირითად ეტაპზე მოახსენდა. აი დაახლოებით რომელ წლებში გესახებათ კიდე როდის გავა საქართველოს ნაკრები რომელ ციკლში თქვა 20 წლის მერე 30 წლის მერე თუ მაინდა-მაინც ღმერთმა დაგვიფაროს და 50 წლის მერე. აი ეს იყო ჩემი კითხვები, მოსაზრებები, დიდი მადლობა და ასე რომ უსურვებ ესპანეთი ვახსენეთ თავისუფლება მოყვარულ კატალონიელ ხალხს ესპანეთის ჩატარებას თავისი რეფერენდუმის და როგორც უნდათ იგივე თავისუფლად გამოყოფას და იგივე ბასკებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელი შეკითხვა იყო დიდი მადლობა. ის ყურადღებით უსმენდით სხვადასხვა მთელი მოსაზრებები და მთელი ჩამოაყალიბა მთელი ისტორია ვინ სად როგორ ეს ძალიან საინტერესოა. ბატონო კიდევ ერთი მსმენელი მობილური გვირეკავს და შემდგომ ორივეს ერთად უპასუხოთ გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან გამიხარდა რომ ბატონი ავთო ყავს სტუმრად. არ არის მხოლოდ ემოციური პოზიციიდან ნალაპარაკები და გულშემატკივრის პოზიციიდან ნალაპარაკები. ეხლა მე ჩემებურად უყურებ ფეხბურთს და ის პროფესიონალურად უყურებს ამას და მისაზრს პატივს ვცემ. უბრალოდ მე ის მინდა იცი თქმა არ ვიცი რამდენად დამეთანხმება თუ რამეში ვწდები მეტყვის რა თქმა უნდა მაგრამ მე ვფიქრობ რომ აი ჩვენ ევრო 2000-ის შესარჩევი ციკლი რო გქონდა თუ გახსოვთ ციკლის დაწყებამდე ყველაზე კაი შანსი გქონდა რომ იმ ჯგუფიდან გავსულიყავით და გავედით იმ ჯგუფში ბოლო ადგილზე მაგის მერე
ჩვენ პრაქტიკულად აი მოყოლებული უკვე მე რამდენი ციკლია ყოველ მომდევნო ციკლს შემდეგი ციკლისთვის მოსამზადებლად ვიხენებთ და ამას თუ არ მიეხედა არაფერი არ გამოვა. ეხა იქ ფეხბურთელია უგუნდოთ, იქ ის არის მთელი კომპლექსია პრობლემების მარტო ერთი და აი მწვრთნელზე ამბობენ ხო ბევრი უნდა დარჩეს თუ უნდა წავიდეს. მე მგონი უნდა დარჩეს უნდა მიეცეს ამ კაც საშუალება და აი სელექციონერებმა, დანარჩენებმა და აგენტებმა მას უნდა მიაწოდონ სრული სია, ვინც არის მზად იმისთვის, რომ ითამაშოს ნაკრები. ვაისი ვერ დააყენებს და ფიზმომზადების კურსებს ვერ ჩაუტარებს ეროვნულ ნაკრებში, თქვათ მოსვლამდე, შეკრებამდე მაქსიმუმ 1 კვირა 10 დღე გაგრძელდეს, ხო 5 დღე ეს პროცესი, ხო? ეს ფაქტია უკვე და ამას ვერ გავექცევით. კუპერიც გაუშვით ჩვენ აი წარუმატებელი ვთქვათ ციკლის შემდეგ ხო ნახევარი ციკლის არ ჩავამთავრებინეთ გაუშვით და რა მივიღეთ ეხა ის იყო უმაღლესი დონის მწვრთნელი მაგრამ იმის მერე ვინც მოვიდა რა გავედით ანუ უნდა მივცეთ ხალხს საშუალება ვაისის თამაში დავინახეთ მონახაზი კი ვერ მივიღეთ შედეგი მე მაგალითად ის 5 ფრე ხალხი კი ამბობს საპატიოა მაგრამ ჩემთვის არ არის ეხა მაინდამაინც ფრე საპატიო ერთადერთი რომელი ფრეც საპატიო იყო საპატიო ფრე ვთქვათ იგივე ირლანდიასთან თბილისში და უელსთან სტატისტიკა გქონდა ძალიან ცუდი და მივიღეთ ესა და ამ 7 თამაშიდან ეხლა გავტეხეთ ბოლო ნავსი და ავიღეთ ქულა ეს მართლა საპატიო იყო თუმცა შეგვეძლო იმ თამაშის მოგება იმიტომ რომ აბსოლუტურად რა ლოგიკური გოლი ჩათვალა მსაჯმა მაგრამ არ გვინდა ამ საჯობაზე ლაპარაკი ისიც ადამიანია მოხდა და ერთ დავამატებთ და გავითიშები უკვე გავალ ეთერიდან იმიტომ რომ ბოროტად ვერ გამოვიყენებ დროს მე მგონია მაინც რომ აი ეხლა ეს მომავალი ციკლი ევროპის შესარჩევის სხვა ფორმატით მიდის და ეხლა თავი უნდა დავანებოთ თქვათ იქ რაღაცას უელსმა ჩვენთან სტატისტიკა ვითომ გამოასწორა ანუ ერთი მოგება აქვს ხო არა გვაქვს ცუდი სტატისტიკა უელსთან არა უშავს ვიღაცებთან მოვიგებთ ვიღაცებთან რაღაცა ეხლა ამბობენ 6-ით ერთ-ერთს აღარ ვაგებთო მაგრამ იყო დროცა ამხანაგურ შეხვედრებში ეხლა სამხრეთ აფრიკას რომელიც სოფლიოზე მონაწილეობდა 4-ით 1 მოუგეთ მაგრამ ვეღარ უგებთ ეხლა სოფლიო ჩემპიონატის მონაწილეებს და რა ვქნათ გასაგებია. გეთახმებით აბსოლუტურად. მსმენელი და შემდგომ თხოვ რეჟისორს რამდენიმე წუთი მოგცეს საშუალება რომ მათ უპასუხოთ გისმენთ გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონო ელენე ბატონო ავთანდილ ივერი შეშოვის ხატის დღესასწაულს მადლობა. გულშემატკივრებს მიესალმები ბატონი გორჩაიყო გონი ხარება ვარ გამიგონია ხან кайხანია ყველას მიესალმები ეხლა რა არის აი უესთან ყველაზე ცუდად ალბათ ჩვენ მონაკრებმა უესთან ითამაშა ველოდი გამარჯვებას და წავაგეთ აი ეს არის ძალიან საწყე და ეს აქვილებს ის ქულზე ეს რომ ვერ გაგვაქვს გოლები აი ეს ბერამდენეთ არის უკვე რომ გოლები აი მხოლოდ მოლდავეთთან გასულ თამაში აი მასი კი გავიტანეთ გოლები და ცოტა არ იყოს გამიგუძა და გამეხარა მოველოდი, მაგრამ აი ვერ გაგვაქვს აი ეს არის ძალიან ცუდი უნდა გამოსწოროს რაღაც ჭირდება ათლეტური რაღაც ფეხბურთელები აი იტალიელები ახლა არ არიან ყველა უძლიერესები, მაგრამ კარისტი საგოლე მომენტებს იყენებენ მაქსიმალურად აი ეს ახასიათებად და აი ახლა მაგეთი კითხვა აი უელსთან მეკარისისა შეძლო თუ არა ერთი მოეგერები ეს სპორტი ეს მეორე კატარავა და თუ არ თამაშობდა ბოლო თამაშში და მესამე რუსეთის ნაკრების თამაშობს ჯითია და ყაზახეთის ნაკრების მეკარე არის კიდო ლორია აი რა იცი თქვენ საიდან არიან ისინი და აი მაინტერესებს მათ შესახებ კი ბატონო დიდი მადლობა მიუყვეთ რიგითობით ბატონო თუ ნატურალიზირებული ფეხბურთელი ნუ ნატურალიზირებული ფეხბურთელი ახლა რომელიც ყავს დაუშვათ ბრაზილიის ნაკრებს და იქ კარგი ფეხბურთი არის ის რომ გავანატურალიზოთ კარგია მაგრამ ის ფეხბურთელი რომელიც ჩვენ ჩამოვიყვანთ რომელიც თავის ნაკრებში ვერ ხვდება რამდენად გამოადგება ახლა ჩვენ არა ვართ ის ამოცანა კი არ უნდა გადავწყვიტოთ რომ რამენერად ნატურალიზებული ვყავდეს ჩვენ ისეთი ფეხბურთელი უნდა ვყავდეს ნატურალიზებული რომელიც საქმეს გააკეთებს და რომელიც დაუშვათ არ აყვავს იმ პოზიციაზე და არც ახლო მომავალში არ აყვავს ისეთი დაუშვათ 1 წელიწადში 2 წელიწადში არ აყვაკეს და ეს თავდასხმანი რომელიც მართლა გოლში აგდებს რაღაც დრიბლინგი ექნება კარგი სისწრაფე ექნება ესეთ ფეხბურთელს ჩვენ და ვინ გამოვუშვით ყველას თავის ნაკრებში ყავს და იმ ნაკრებს ხო წაართნევ კარგი ეხა ნატურალიზება ნეიმარის ძალიან მოუხდებოდა საქართველოს ნაკრებს მაგრამ მოგვცემს ვინმე ამიტომ ის ნატურალიზებული რაღაცა ისეთი რომელიც
ეხლა გერმანელებსაც ყავთ სხვა ეროვნები, მაგრამ ისინი იქ არიან გაზრდილები, იქ დაბადებულები და ნატურალიზებულს არც ეძახიან, ისინი გერმანელებად თვლიან, მაგრამ გვარები სხვადასხვა აბსოლუტურად გერმანული გვარები არ აქვს. ჩვენ არ აქვს ეხლა ამის ფუფუნება რო აქ დაბადებულები იყოს ვიღაცა რაღაც გენეტიკურად, მაგრამ აქ ქართველებს ისეთი კარგი გენეტიკა აქვს, არაფერში არ გვჭირდება ნატურალიზება. თუ იქნება ისეთი ფეხბურთელი, მე მივესალმები რა თქმა უნდა. მე აბსოლუტურად თანახმოვარ ერთი ფეხბურთელი იყოს, რატო კალათბურთში თუ ყავს ფეხბურთში რა. თუ რაღაცას ჩვენ დაუშვათ ისეთ იმას გვინდა რომ არ გვინდა მარტო ქართველები, არის ეგეთი პოლიტიკა რომ ეს არ მივიღოთ, ეს არ მივიღოთ, არ მინდა რომ შევიდე ხმა ამ თემას, მე მივესალმები მაგალითად დიდი სიამოვნებით მივიღეთ კარგ ფეხბურთელს რა თქმა უნდა. ეხლა ესე გამოდის რომ ჩვენს თუ არ ჯობია და ჩვენ ის ნატურალიზებულია და საბაშნი და სადადარი გოსკამზე ყავდეს, ესეც არ გვინდა, ხო? ჩვენ გვინდა რომ დაეხმაროს საქართველოს ნაკრებს და რაღაცა ჩვენ დაუშვათ იმ გოლში ყავდეს ესეთი ფეხბურთელი, რომელიც დაგჭირდება, ხო? ყოფილა თქვა სხვადასხვა კლუბში მსგავსი შეხვედრა შემთხვევა ვატნოთო, როდესაც ფეხბურთელი ჩამოგვიყვანია ყოფილა და წასულა. ნუ ეხლა კლუბი სხვა დონეა, ნაკრებში ხო არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა, რომ ჩამოყვანია და რაღაცა ნაკრებში რო ჩამოყვავს, ეს უკვე ნამდვილად ისეთი ფეხბურთელი უნდა იყოს, რომ ყველა უნდა ცნობდეს ამ ფეხბურთელს და ყველა უნდა იცოდეს, რომ აი იქ თამაშობს და იქ ძალიან მაღალ დონეზე თამაშობს და გვინდა რომ ეს ფეხბურთელი რამე რა თქმა უნდა ეგეთი ფეხბურთელი ამასაც ძალიან დიდი ცოდნა ჭირდება რომ ნამდვილად ის ფეხბურთელი გჭირდება შენ პოზიციაზე შეიძლება ნუ კაი თუ არ დაგჭირდა არაუშავს ახლა მაგაზე ჩვენ არავინ არ დაგვაჯარიმებს და არავინ არაფერს არ ვაპირიქით კარგი იქნება რომ ყოველთვის რაღაცა იყოს სათადარი ჩვენ ახლა ყავდა ტრამვირებული ფეხბურთელი რომელსაც ძალიან დიდი გავლენა იქონია იმ თამაშის ხარისზე მე ხო არ შემიძლია იმის თქმა რომ მოდი რა ახლა ჩვენ ისეთი ძლიერი ვართ თუ სამ ფეხბურთელი ახლა ყველა გუნდს დაეტყობა სამ ფეხბურთელი რა თქმა უნდა ჩვენ დაგვეტყო თვითონ იმ კრეატიულობაში ის რაც ჩვენ ქართულ ფეხბურთს ახასიათებს ის რაღაც სილამაზე და ეს აგდა ჩვენ ნაკრებს ახლა თავაზე ჩვენ ვითომ კმაყოფილები ვართ ვითომ კი არა ნამდვილად კმაყოფილი ვართ ახლა რომ ვითომ 5-0 რატომ უნდა წავაგოთ ჩვენ 5-0 არც ერთი გუნდი არ აგებს ზოგიერთი არის ახლა აზერბაიჯანმა და ემად მაგრამ ემათაც იბრძოდეს აიგნოთ ახლა გერმანილებთან მეტი სვალზე არ იყოს ხემაც სომხეთმაც ააგო 6-1 კი ბატონო ჩვენ ხო არ უნდა შევედაროთ აზერბაიჯანს და სომხეთს ჩვენ გვინდა გასვლა ჯგუფი და ჩვენ გვინდა იმ გუნდებს შევედაროთ რომელიც ესეთი ამბიციურები ვარ ჩვენ რა ვქნათ ახლა ესეთი დაგვიტოვა ჩვენმა წინაპრებმა რომ ესე ფეხბურთი ჩვენ ესე გვიყვარდა ჩვენ გენეტიკაში გვაქვს ეს ფეხბურთი ძალიან დიდი მიღწევები და რატო არ უნდა გავაგრძელოთ ჩვენ ეს გამარჯვება ძალიან უკვე სხვა რესპუბლიკის თუნდაც ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებიდან რომ რატოა თბილისის დინამო ესეთი მე მიხდება მაგაზე სოციალურ ქსელში პასუხის გაცემა ჩვენ ამას მე მოყვება მთელი და თქვენ მართავი ბრძანდებით იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება ძალიან დიდი შრომა ჭირდება თვითონ სახელმწიფოს მხრიდან ახლა ვიცით რომ ეხმარებიან ფეხბურთს ყველაფერს აკეთებენ მაგრამ არ არის საკმარისი ეს აბსოლუტურად საკმარისი არ არის ჩვენ გვინდა მივიღოთ გაუშვათ ეს ახალგაზრდა ბიჭები რომლებიც ახლა ხანს გაუშვეს კიდე დინამოდან რამოდენიმე ფეხბურთელი რომელიც დასაწყისში სხვა გუნდი ჩაიბარა გაჭარავა სეზონს დამთავრებს სხვა გუნდი როგორ შეიძლება გუნდი ერთ შემადგენლობაში 7-8 კაცი გაუშვა და სეზონი დაამთავრო მერე სტაბილურად და მერე რაღაც მოთხოვა იმ ფეხბურთელს რომ მოდი შენ რატო ვერ აიღე ჩემპიონი ვერც ცნელს ვერ მოთხოვა ვერც ფეხბურთელს იმიტომ ის სატრანსფერო ფანჯარა არის იმ დროს და აბსოლუტურად 1 და 2 ფეხბურთელი გადადის გუნდში და მოყავთ კიდე თუ არა ესე მასიურად ერთთან ახალგაზრდები რა თქმა უნდა მეორე ახალგაზრდა საიდან მოიყვან პერსპექტივა არ არის ამდენი ჩვენ არ აგვაქვს ესეთი ფუფუნება არც ერთ ქვეყანას არ აქვს ამდენი ნიჭი ძალიან დიდი ნაკლებია სოფლიოში ნიჭიერი კრეატიული ფეხბურთელები ძალიან დიდი იმიტომ ის ნეიმარები და 200 და 300 400 მილიონი იმიტომ რომ იყოს სხვა ეგეთი ფეხბურთელები ხო იმათ ფასიც დაეცემა კონკურენცია ეგ არის მეტი ფეხბურთშიც იგივეა რო იყოს ეხა ბრაზილიის ნაკრებში არა ნეიმარის და როსა ამდენი ტალანტები ყავს თელ სოფლიოს ამარაგებენ და ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ყავდეს ეხა ესეთ პატარა ქვეყანას არის რომელი გუნდები ეხა რომელი ისლანდია და რომელი სხვა ფეხბურთს თამაშობენ ჩვენ ვერ ვითამაშებთ ესეთ ფეხბურთს ჩვენ უნდა ვითამაშოთ ზუსტად ის ფეხბურთი რაც ქართულ ფეხბურთს მოერგება და ფურთის ფლობა იქნება ტექნიკის დემონსტრირება მაგრამ გვაქვს დღევანდელი ფეხბურთელებს ის ყველა ცალკეული ფეხბურთელი აბსოლუტურად უმაღლეს დონეზე უნდა ფლობდეს ტექნიკას სასენსულო ტექნიკას
გვაქვს ჩვენ იქ რო კონკურენციას ვერ უძლებენ კლუბებში, ნუ როგორ შეიძლება მე ნაგრებში მოვთხოვოთ მაგან თუნდაც ვაის და ეხლა უკვე ჩვენ იმდენი შეკითხვა დაგვისვეს რომ არ ვიცი ეხლა თანამდებობით კიდევ ორი მსმენელი გველოდება ვაისის დარჩენაზე მე მაგალითად მომხრევა რომ ყოველ წელს და ყოველ ციკლში ახალი მწვრთნელები და რაღაცა უკვე სანამ გაიცნობს ნუ დაწყებული იყო ციკლი რომ მოიყვანეს ეს მწვრთნელი რაღაც ძალიან რთულია ამ პერიოდში მწვრთნელსაც ხომ უნდა გაუგოთ რომ როგორ მოერგო ქართულ ფეხბურთს ქართულ მენტალიტეტს ვინ არის ანუ თქვენ მომხრე ხართ რომ დარჩეს და მომხრევა ახლა დარჩეს იმიტომ რომ ახლა ვინ ახალი აუ იქ რაღაცა სახელი ის მოაგებია იქ გაიმარჯვა იქ მეოთხე ადგილზე გაიყვანა არც ნაკლები შედეგი არ მქონდა ამ წნელს მაგრამ წამოვა ის მაურინიო და ის დაუშვა ჩვენ რო გვინდა სიდანი ახლა საქართველოს ჩვენ რეალური გავუშვით და ეგვიპტის ნაკრებთან კი ბატონო მიაღწია ეგ წარმატებას არის მწვრთნელები რომლებიც მოერგებიან დაუშვათ ეგვიპტეს მოერგებიან საქართველოს ამას ყველაფერს ცოდნა უნდა ვისაც მოყავს ეს მწვრთნელი ხო ის აბსოლუტურად უნდა იყოს განათლებული იმ ფეხბურთის სფეროში და იმაში რომ მოყავს რატომ მოყდა და რისთვის მოყდა და ვისთან მოყავს და რა ფეხბურთელებს ახვედრებს და იმანაც უნდა იცოდეს სადაც მიდის კი ბატონო და კლამსმენელები გისმენთ გამარჯობა გისმენთ ალო მოგესალმებით საღამოშვიდობის გალბატონო ელენე მოგესალმებით ბატონ ავთოს თქვენ ნებართვით მოსაზრებასაც გამოთქვამთ და შეკითხვასაც დავსვამ კი ბატონო ძანეთ ბატონო მაინ გისმენთ დიდი ყურადღებით როგორც ყოველთვის საინტერესოა თქვენი გადაცემა გალბატონო ელენე მაყურებლების მოსაზრებები საინტერესოა და მადლობა კიდევ ერთხელ რომ გვაძლევთ საშუალებას ჩვენი აზრი დავაფიქსიროთ ხო და მიგვაჩნია რომ მაინც უნდა მიეცეს შანსი ბატონ ვაის მუშაობის მიუხედავად ყველაფრისა თუ თავად გამოთქვამს რაღაც სურვილს იმიტომ რომ როგორც ვთქვათ თავად რაღაც თავსაც კი იკავებს ასე გამოჩნდა ბოლოს ხო და ისე იმის გათვალისწინებით რომ ჩვენი ბიჭები უპირატესად თამაშობენ სწორედ რომ სლავურ ქვეყნებში ასე იგი ну შეიძლება გავიხსენოთ პოლონეთი, რუსეთი, უკრაინა, იგივე ყაზახეთიც, ну ორენოვანი ქვეყანა, რუსული პრაქტიცირდება ხომ? ვაისი როგორც რუსულის მწოდნე ამ კუთხითაც ისა რა თქმა უნდა არც ურიგო კანდიდატურა, იმიტომ რომ შეძლო ასე ვთქვათ კომუნიკაციის დამყარება ბიჭებთან და ვფიქრობ რომ ისინიც უგებენ მას. ხო და აი ამ კუთხითაც რა თქმა უნდა ღირს მიუხედავად ყველაფრისა და ცხადია ახლა მთავარი პარამეტრი ეს არის რა თქმა უნდა გამარჯვებათა მოპოვება მაგრამ თუ გავიხსენებთ პრეტენზიულობას ჩვენი მაყურებლებისა და გულშემატკივრების ჩვენ ყოველთვის მეც და მეც მოვითხოვთ აი ბატონი თემურ კეცბაიას ბატონი კახი ცხადაძის მუშაობის პერიოდში ყველა ასე ვთქვათ მაყურებლის დაჟინებული მოთხოვნა იყო რომ გვეთამაშა ოღონდ კი ლამაზი თამაში და აი ასეთი ლამაზი შეტევითი თამაშით წაგვერგო თუნდაც და აი ახლა სწორედ რომ არ ღალატობს აი ამ შეტევითი ფეხბურთის კრედოს ბატონი ვაისი ის არასოდეს არ ცდილობს როცა მიგვყავს თამაში ჩააჭკნოს ასე ვთქვათ იტალიურ მანერზე თამაში და ასე როგორმე ნაწვალებ ფრეს მიაღწიოს ის ყოველთვის მაინც ათამაშებს ბიჭებს გახსნილ შეტევით ფეხბურთს 4 მცველით და ასე შემდეგ ასე რომ მიგვაჩნია რომ აი ამ კუთხით სასურველი იქნებოდა და აი რაც შეეხება შეკითხვას ახლა 5-2 რო დამარცხდა ჩვენი ახალგაზრდული ნაკრები. აი ეს თითქოს ყველაზე ესეთი ვარსკვლავური შემადგენლობით ითამაშა გუნდმა და აი რა მიგაჩნიათ მთავარ მიზეზად მწვრთნელიც ისეთი ყველაზე თითქოს ოპტიმალური და საუკეთესოა რომელიც კი შეიძლება იყოს ქართულ ასე ვთქვათ საფეხბურთო სივრცეში და აი რაში ხედავთ მიზეზს ასეთი ორი დამარცხების მხარეში ბატონო ავთო გასაგებია კიდევ ერთი მსმენელი დიდი მადლობა კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ მოგესალმებით. სამშვიდობო ქალბატონებთან მოგესალმებით ბატონო ავთანდილ და მერამდე მითხრა ჩემი მოსაზრება გამომეთქვა როგორც ფეხბურთის მოყვარულსა და გულშემატკივრსა და მე მაგალითად პირველ რიგში ჩართვა მაიცოლა აი გამოთქვამ რომ ეს გამოითქვა აზრი რომ ვიქნებ ვეძებოთ ნატურალიზებული ფეხბურთები და იმ ფეხბურთელებით მივახციოთ წარმატებას და რასაც ჩემი მოსაზრებით კატეგორიული წინამდე ვარ ჩვენ ფეხბურთი და ფეხბურთის თამაში შეიძლება ჩვენი თაობი ჩვენი ახალგაზრდობის სიჩანს სახისა და
ადგილობრივი წარმატებებისათვის და კიდე რამე ესე მეთქვა ბატონ ავთანდილ აი მაგალითად მე არ თამაშობ მე და ვერც უყურებ ფეხბურთს მაგრამ ვიცი რომ ჩემი შვილი თამაშობს მაგრამ თამაშობს ის ორ გუნდში ერთდროულად მოზრდილების გუნდში სათამაშოა და თავის მოზარდებს 16-იანთა ასაკში თამაშობს და როგორ შეიძლება ეს და ნუ თუ მე აი თვითონ რომ მესმის მისგან დავგებულობ ის დამოკიდებულა და ის კლასი და ის დონე აი იმ გუნდებში არ არის და წვნის ისეთი ხალხი არ არის რაც შეესაბამება დღევანდელობას და იქნებ გადასახედია ბავშვებისა და ბავშვთა ფეხბურთსადმი და საერთოდ ფეხბურთისადმი რა ახალგაზრდული დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნისა რომ ფეხბურთის წვნები და ფეხბურთელი ბავშვებისა სპორტისადმი არ არის ეს ამბია რაც როდესაც იმ წარმატებულ დროზე როლაპ გავიხსენოთ და თქვენ ჩემზე მოგეხსენოთ როგორი დამოკიდებულება იყო მაშინ სპორტისადმი აი მასობრიობისადმი და იქნებ ეს გადმოვიღო ის გაგვექცვალისნება რაც ადრე ქონდა და რასაც აი პატარა ხორვატიასა და პატარა ქვეყნებს აქვს და როგორ არის იქ შენარჩუნებული და ამაზე ვიფიქრე და არა მოყვანილებზე თორე შეიძლება ასე კენიდან ჩამოვიყვანოთ მორბენლები ძალზე კარგად არიან და დიდ წარმატებას მივაღწევთ სპორტში და ამით ვიამბობ მაგრამ ჩვენ ხო ჩვენი თაობა გვჭირდება ჩვენი ქვეყანა ჩვენი წარმატება გვჭირდება ჩვენი ხალხის ჯანსაღება ამაზე ვიფიქროთ ამაზე დაფიქრდეს საზოგადოება სახელმწიფო და ქვეყანა და ამას მიექცეს ყურადღება და არა საზღვარგარეთ იმ სანგებში ალმასებსა და მარგალიტების ძიებას იქნებ ჩვენ სას მიფხედო და ფეხბურთის კი ვიცით წარმატება იყო აი ესეთ კლასი და იქნებ ფეხბურთშიც და რაც ეხლა წინას კი კალათბურთშიც გამოვცვალეთ მაგრამ იმ ვინც ადრეყავდა იმან ხოლმე წარმატებას მიაღწია და აცალეთ იმ ბატონს რომელიც ახლა წვრთნელია და იქნებ შემდეგ მეტი მიაღწიოს რაც არის იმით კი ბატონო დიდი მადლობა საკმაოდ საინტერესო მოსაზრებებით კითხვებით ბრძანეთ ბატონო კითხვებზე უფრო ძალიან ბლომად მოსაზრებები იყო თავიანთი აზრი გამოთქვეს მე აბსოლუტურად საწინააღმდეგო არაფერი შეიძლება ბევრ რამეში ვეთანხმები შეიძლება ჩემებურად დავინახო ეს არაფერი სათაკილო არა შეიძლება ჩემზე უკეთესი აზრი გამოთქვას ვიღაცა და შეიძლება ის იყოს მართალი მაგრამ მე ჩემი აზრი დავაფიქსე კლასთან მემართებაში იმიტომ რომ კი სწორია ხა არავის არ უნდა ეს ნატურალიზება და ჩვენ ყავს და ჩვენ ვიცით რომ რამდენი პრობლემები გვაქვს ჩვენ საქართველოს ფეხბურთის ჩვენთან აბსოლუტურად არ ფუნქციონირებს ბავშვთა საფეხბურთო სკოლა არ ფუნქციონირებს ქვია ფუნქციონირებს მაგრამ ეს არ არის ფუნქციონირება მე ვიძახი რომ აკადემიებს დაარქმევ ერთი მინდორი არ უნდა კონდეს მარტო და ორი მინდორი მინიმუმ 12 მინდორი უნდა იყოს მინდორი ისეთი რომელიც დაგმაყობლებს ყველა სტანდარტს დავარქვათ რაღაც ჩვენ დინამოს აკადემია ქუთაისი ამხელა რეგიონია იმერეთის რეგიონი აბსოლუტურად მეორე ადგილზე მესამე ადგილზეა ქუთაისის იმერეთის რეგიონის გუნდი სამეგრელო საერთოდ არ აქვს გუნდი თუ ყავს ერთი და ისიც ბოლო ადგილზეა ბოლოდან მეორე ადგილზეა დაუშვათ ფოთის კოლხები აბსოლუტურად რეგიონებში თუ არ განვითარდა ფეხბურთი მე ხა აბსოლუტურად გადაუხვიეთ თემას არც ნაკრები არ გაკეთება სანამ ჩვენ აქ ბავშვთა ფეხბურთი და ეროვნული ჩემპიონატი არ გაძლიერდება თვითონ ყოველთვის მithქვია ყოველთვის ვამბობ ვისაც ეს ეხება მოდი ავიღოთ დავჯეთ ეს მარტო ჩინოვნიკ ესე უხეში სიტყვა საფეხბურთო ჩინოვნიკები არ მიყვარს მე საფეხბურთო მოღვაწეები უფრო თანამშრომელი ფედერაციის იქნება საზოგადოების ნაწილიც უნდა იმოქმედოს ჩვენ გვახსოვს ეხლა რაღაცა შეიძლება ეწყინოს მაგრამ თვითონ ხალხმა აშენა ლანჩხუთის გულის სტადიონი თვითონ ხალხმა ეხლა ის არ მიგიშვებს ვისაც ტენდერი აქვს მოგებული დაუშვათ თავისი შენი ხელით რომ მოიტანო რაღაცა და ის ერთი სხვა სისტემა იყო და გვეთმან უქნას რომ ჩვენ ყოველთვის კაი სისტემაში გვეცხოვროს და კარგ სახელმწიფოში მაგრამ აქ იმდენი პრობლემები იჩენს თავს რომ ჩვენ დავარქმევთ რაღაცას აკადემიას ბავშვთა ესეთის არ არის აბსოლუტურად არ არის მისაღები ისა რა ქვია ნორმები კარგი სულ არ გქონდეს არაფერი ხო იზდებიან ახლა ვიღაც შეომედავება რომ ისე ქუჩაში ვიზდებოდი და კი ბატონო ქუჩის ფეხბურთი რომ მოისპო ბრაზილიაშიც მოისპო ეს ქუჩის ფეხბურთი ხო ყველა ქვეყანაში უნდა განვითარდნენ ქვეყნები ააშენეს იქ კორპუსები ყველა ქვეყანას აქვს ეს პრობლემა მაგრამ იქ მაინც გამოიძებნება ის ადგილები რომ რამოდენიმე რეგიონში ერთი დიდი აკადემია რასაც ქვია 10-12 მოედანი და ეს იქნება საერთო ერთ რეგიონში და არა ორი მოედანი რომ ერთ კლუბს შეიძლება ეყოს ორი მოედანი თვითონ კლუბს ეს
კლუბი არის სადღაც 30-40 ფეხბურთელი და არა 1200 ბავშვი, რომელიც ვარჯიშობს 40-დანზე. ხა რასაც როგორც გინდა კერძო ინვესტორი იქნება, სახელმწიფო იქნება, თანადაფინანსება იქნება, ეკონომიკის სამინისტრო დაგეხმარება თუ მერია იქნება თუ მუნიციპალიტეტი, ამას აბსოლუტური მნიშვნელობა არ აქვს ქართული გულშემატკივრზე. ჩვენ უნდა ვაკეთოთ ყველამ ერთი საქმე, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რეგიონებში, სადაც კარგ ადგილას სტადიონები იყო, ბათუმი იყო, ზუგდიდი იყო, ყველა გადაიტანეს, ყველა სხვა ვიღაცა მიყიდა. ეს აბსოლუტურად მოუბრუნდა იმ თვითონ ბათუმის დინამოზას უკან, იმ ზუგდიდის დინამოზას. თქვენ ესე ხურებთ რომ აი ზუგდიდში სხვან გადავიდანთ, გავაკეთებთ იმ სტადიონს და იგივე ხალხი იქნება. არ არის ეს ადგილმონაცვლეობა ამ სტადიონების, იმ ტრადიციების, რაც იქ სუფევდა, რაც იქ იყო, ესე არ გადადის. ან თუნდაც სხვამ შეისყიდა, ხო, იმის მაგივრად ეს თავიდანვე იყო ჩადებული შეცდომები, იმის მაგივრად თქვენ ეს წაართვით ბათუმის დინამოს, ხო წაართვით ეს სტადიონი, იმის მაგივრად რომ იქ სასტუმროები ხო აშენდა, იმის მაგივრად იმას უნდა ეშენებია. უნდა მიეცა ვინც იქ ის ადგილი დაუშვათ უხეშად ვიტყვავ რომ ესე რაღაცნაირად მოიპოვა რა, არ მინდა ხა ეს სიტყვა ვიხმარო, მოიპოვა ხო, იმას უნდა ჩაუდო რომ მოდი ჩვენ ამათ სასტუმროსთვის გაზრდით, მოდი თქვენ ცოტა იქეთ მოშორებით გაგვიშერეთ კარგი სტადიონი. ან თანადაფინანსებით, ან რაღაცაებით, რომ ერთობლივად უნდა მოხდეს იქ სპონსორებიც უნდა იყვნენ ჩართული, თუ გიყვარს ფეხბურთი, თუ გიყვარს საქართველოს ნაკრები, აბსოლუტურად ეს იწყება ყველაფერი სტადიონების უქონლობით. არავით არის ჩემპიონატი ჩვენ არა გვაქვს. ეროვნული ჩემპიონატი ეს ქვია რომ უბრალოდ ჩემპიონატი ტარდება და UEFA-ზე და იმაზე გავდივართ თუ არა, ვიცით როგორი შედეგია და ძალიან მტკივნეულია, როცა მე მწერენ სულ აბსოლუტურად უცხო ადამიანები სოციალურ ქსელიდან მეკითხებიან რა მოვიდა ქართულ კლუბებს, ხომ უნდა მქონდეს რაღაც სიამაყის გზნობა. იმიტომ რომ მე არა მაქვს პასუხი და რაღაცას ესე რომ მოვედები და რაღაცას ვიმართებ, რომ ჩვენ ესე ომი გადავიტანეთ, რაღაც პოლიტიკურად არასტაბილური ქვეყანა ვიყავით, მოყვევი ამ ისტორიას აბსოლუტურად წყალი არ მქონდა, შუქი არ მქონდა, ჩვენ როგორ გვინდა ეხლა რომ უსე 5 წელიწადში, 5 წელიწადში ავაშენოთ ის საფეხბურთო ინფრასტრუქტურა და ის ჩემპიონატი, რომელიც აქ უკვე 100 წელია რო ქვეყნებს, ну რაღაცებით ვიმართებ, მაგრამ მე მაინც გულში მაქვს ჩემი ის, რომ მაინც ჩვენი შეცდომები და ჩვენი უყურადღებობა და ჩვენი დაუდევრობით გვჭირს ის რაც ეს გვჭირს და მე მაინც ოპტიმისტი ვარ, ყოველთვის მინდა რომ ოპტიმისტურ ნოტაზე ვიყო და ყოველთვის უყურები იმ ახალგაზრდებს, რომლებიც თამაშობენ ასაკობრივ ნაკრებებში და ზუსტად გაჟღერდა ეხა ის 5-2, არ ვიცი ეხა იმ ასაკში უკვე 20 წელს ხდებიან, 21 წელს ხდებიან, 17 წელს კარგი რო იყო, 20 წელს ასაკში უკვე ვერ უწევს კონკურენციას იმ ფეხბურთელებს, რომელიც მათ დახვდნენ დაუშვათ იმ კარგ კლუბებში და ჩვენ კარგი კლუბები უკვე მივაჩნიათ, დანიის ჩემპიონატი, რუსეთის ჩემპიონატი, იქ სადღაც ისეთ ჩემპიონატებში სადაც უშვებთ ამ ბავშვებს და ის არ არის კარგი ჩემპიონატები, ის არის საშუალო დონის ჩემპიონატი, რომელთა გუნდებიც გადიან UEFA-ზე და არა ჩემპიონთა ლიგის მონაწილე ქვეყნის გუნდები. ამიტომ ამას ყველაფერს უნდა მიექცეს ყურადღება იმ ახალგაზრდა ფეხბურთელს სად უშვებ, როგორ უშვებ, რა ქვეყანაში უშვებ, ვინ აღავს მას აგენტი, რა ხელშეკრულება აქვს დადებული, ამას ჩვენ არავინ არ ჩაგვახედავს. მე ამაზე პასუხს ვერ გავცემ და ვერაზოს ვერ მე თუ არა მაქვს უშუალოდ თანამონაწილეობა ამ ხელშეკრულებებში და იმაში მე ვერაზოს ვერაფერს ვერ გავიგებ. იმიტომ მე თუ მოვკიდებ ერთ ფეხბურთელს ხოლმე დაუშვებ და მე რომ დომოდა მეკეთებია ეს საქმე, მე აბსოლუტურად ჩემ თავში დარწმუნებული ვიქნებოდი და მე დავასაბუთებდი იმას, რატო გაუშვია კარტო. იმიტომ მე რომ ეს არ შემეძლო, იმიტომ არ ვაკეთებ ამას. ეს ძალიან რთული საქმეა იურიდიულად და თვითონ ყველანაირად უნდა იყოს ძალიან განათლებული. ეხლა ყველაფერი ერთმანეთზე გადამული აქ უნდა იყოს ეს კულტურა იქნება, განათლება იქნება, სპორტი იქნება, ჭარბი ცხოვრების წესი იქნება, თუ ჯანმრთელობა იქნება, დაუშვათ ყველაფერი ეს გადამულია ფეხბურთთან, ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის თანხმდაში, იმიტომ რომ კულტურაც უნდა გქონდეს, განათლებაც უნდა გქონდეს, ჯანმრთელი უნდა იყოს და ჯანსაღი ცხოვრების წესით უნდა ცხოვრობდეს. ეგ არის მთავარი პრიორიტეტი, ხო? ყველა სახელმწიფოს ვალდებულება რომ ეგეთი საზოგადოება აღზარდოს. ჩვენ რამდენიმე წუთით სარეკლამო პაუზა გვაქვს ეთერში და კვლავ დავბრუნდებით, გვისმინეთ და შემოგვიერთდით.
ჩვენ კვლავ დავბრუნდით ეთერში ბატონი ავთანდილ ქანთარია ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო თუ ჩვენ მომსმენელმა გითხათ მომავალი ციკლის შესახებ როგორი უნდა იყოს და როგორ უნდა მოვემზადოთო რა სიტყვით? ძალიან საინტერესო პროექტია სხვათა შორის UEFA-ს და FIFA-ს მიერ, რომ ეს რაც პირობითად ვიძახებ, მე არასდროს არ მინდა რომ უწოდო საქართველოს სუსტი გუნდი, ეს ცოტა ისეთი ტერმინია, რომელიც შეიძლება ერთ წელიწადში დავქცინოს ვიღაცა, რა ეს იძახდით თქვენ სუსტი გუნდი. და მეთმაკნას ასე იყოს, რომ მე დავარქმევ საქართველოს ნაკრების გარდა ყველა სუსტ გუნდს, ვინც ბოლო ადგილზე და ბოლოს წინ ადგილზე გავიდა. ესენი ისევიან სუსტ ჯგუფებად და ეს 8 ქვეჯგუფი გვაქვს ჩვენ ევროპაში. მე ესე ვიცი ABC და მე მგონი 8 ქვეჯგუფია ხო, ორი გუნდი გამოდის 16 გუნდი. რა ფორმატით იქნება, როგორ რა კენჭისყრა იქნება და 4-4 გუნდი იქნება, 6-6 იქნება, თუ როგორ იქნება, ამის გარანტიას ვერ გაძლევ და ვერ მოვიტყუები. ეთერში მე მინდა რომ ეს გუნდები გაითამაშებენ, მე მგონი 2 საქსურს. ეს 16 გუნდი. ცოტა რთულია ხა 16 გუნდში, 6 გუნდში ვითომ ეს 16 გუნდში, მაგრამ ეს ყველა ერთი დონის გუნდები იქნება რეიტინგით, რა თქმა უნდა და თამაშის ხარისხით ნახოთ, ვინ რას წარმოადგენს. მაგაზე ხა ესე რომ ვთქვათ, მარჩიელობას ჩვენ ვერ შეუდგებით, იმიტომ ეს გუნდები კარგად უნდა ჩამოვწეროთ. სახში ვინ არის, რა არის, გავანალიზოთ, რა პერსპექტივა აქვს, ვინ არიან, როგორ არიან, როგორ გავლეს მათ ციკლი და რა შემოგთავაზეთ ესე რომ ვთქვათ, რაღაცა უიღბლობა იყო თუ რა იყო თუ რა არა, ეს ყველაფერი გავანალიზოთ და მე დავალოდოთ თვითონ კენჭისყრას. კენჭისყრა არ ვიცი როდის იქნება, მაგრამ ჩვენ ხა სოფლიო ჩემპიონატის მოლოდინში ვართ. ცოტა ძალიან გვინდა რომ სულ ქართულ ფეხბურთზე ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენ იმდენად გლობალიზაცია წავიდა ფეხბურთზე, რომ ძალიან შეიძლება ჩვენ კლუბებს იმდენი გულშემატკივარი არ ყავდეს, რამდენიც ბარსელონას აყავს და რეალ მადრიდს და მე მაგაზე ხა ვერ დავდებ თავს, რომ გინდა თუ არა თბილისის დინამოს და ქუთაისის ტორპედოს და ამ სამზედიას მაგათ გულშემატკივრად ესეა ხდება ეს და ყოველთვის არის შენი საყვარელი გუნდი. მე ვიცი რომ არ გაცვლიან სხვა ქვეყნის საუკეთესო გუნდებზე ჩვენ კლუბებს, მაგრამ ფაქტი საკეზეა ფეხბურთს ვინც თამაშობს ის უყვარს მაყურებელს და ფეხბურთი იმიტომ გამოიგონეს რომ მაყურებელმა ისიამოვნოს. ბატონო თუ კიდევ ერთი კითხვა, ანუ საინტერესოა თქვენი მოსაზრება, როდის შეძლებს საქართველოს ნაკრები რომ უკვე ფინალურ ეტაპზე ითამაშოს? ეხლა ისეთი მარჩილობის საკითხი მე ვერ იმას ვიზამ და მოდი ეს ფორმატი რო შეიცვლება, მე ყოველთვის მქონდა ჩვენ რამდენი შეხვედრაც მქონდა, ყოველთვის ძალიან რთული იყო შორი გეგმის პროგნოზირება, იმიტომ ხვალინდელი თამაშის პროგნოზირება რთული და მე როცა ერთი წლის მერე რომელი ფეხბურთელი რას ყოველთვის მქონდა ამის ის რომ 6 თვე ფეხბურთელის იმხელა პროგრესის დრო შეიძლება იყოს და ერთი წელიწადი უკვე იმ წლის ბოლოს დაიწყება შესარჩევი, ხო? ნუ არ ვიცი, ფანტასტიკურად ფეხბურთელები აბსოლუტურად ჩვენ თუ აკვირდებით ზოგ 17 წლის რომ მოიყვანენ, აი ყოველ თამაშით რომ უმატებს და ამ ეს ცოტა პროფესიონალური თვალი მას იმ წუთას შეამჩნევს და მათ ეს არ ეშლებათ. თვითონ ყველა ვინც უყურებს ამ ფეხბურთს იმ წუთას იწევს მისი ფასი და ამ ესეთი მინდა ფეხბურთელები მე ვიხილ რომ ის ახალგაზრდები რომლებიც ამოვიდნენ, ამიტომ მინდა რომ მე შეიძლება სულ ახლო მომავალში მოხდეს ეს და რომელიღაც რესპონდენტმა თქვა 20-30 რას უკაცრავად 20-30 წელი ყველას ეგონა რომ დაუშვათ ეკონომიკური პროგრესი და ტექნოლოგიების პროგრესი ძალიან შორს მიმავალი გეგმა იყო, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ სმარტფონები ძალიან მალე შემოვიდა ხმარებაში. ესეა ფეხბურთიც ესე პროგრესირებს და ესე გვინდა ჩვენ რომ პროგრესირებს, რომ ჩვენ დაუშვათ ეს როდის იქნება ჩვენ ახლა ამ ფეხბურთელზე არაფერი არ არის, ეგ შეიძლება ძალიან მალე მოხდეს და მე მაინც იმედი მინდა დავაიმედო ჩვენი გულშემატკივარი რომ შეიძლება ამ ფეხბურთელებმა რაღაც კარგი სასწავლო საწვნელი პროცესების ჩატარებით, კარგი პირობებით, რაღაც თავისი ფსიქოლოგიური კარგი მდგომარეობით, თავისი პატრიოტიზმის და იმიტომ რომ რამოდენიმე კომენტატორის ის არ მომწონს ხოლმე კომენტარი რომ რაღაც უდარებენ რომ იქ ნაკრების ფეხბურთელები ნაკრებია ეს კლუბი და არასდროს არ არის კლუბი, თუნდაც რეალ მადრიდი, ბარსელონა არასდროს ვერ გახდება ნაკრების დონის კლუბი, იმიტომ ყველა ქვეყნის ნაკრების ფეხბურთელები ყავთ, მაგრამ ის მაინც კლუბია, ის ყოველთვის კლუბად დარჩება, ის აბსოლუტურად ვერასდროს ვერ
გაითავისებს იმ ფსიქოლოგიურ და იმას რასაც ნაკრების მაისური ქვია. იმიტომ იმ კომენტატორს შეიძლება არც ფეხბურთი არ აქვს გათამაშები და არც უგზნია რომ რაღაც პასუხისმგებლობა გრძნობს შენი ერის წინაშე. ეს არის პატრიოტიზმი, რომელიც გააქვს ან არ გააქვს. იმას ის კლუბის პასუხისმგებლობა აქვს, კლუბზე აქვს თავისი ის და ის აბსოლუტურად ნაკრების სხვა დონეა. იმიტომ ზოგჯერ ძალიან ცუდი პერიოდია ახლა არგენტინის ნაკრებში რა. იქ არ არიან ნეტყობა ის ფეხბურთელები, რომლებსაც მართლა უყვართ არგენტინა თუ არა, ესეთ დღეში არ უნდა იყოს. აქ ყველაფერი ფაქტორი მეტყოლებს იმაზე, რომ იმ არგენტინელებს რა გარანტია აქვს, რომ პირველად ისტორიაში ვერ გავიდეთ და ეს სულ ამ ფეხბურთელების ქისაზე მოდის, იმიტომ რომ იქ მწვრთნელს აბრალებენ, იქ იმას აბრალებენ, არ არის ესას. შეიძლება მწვრთნელის ბრალის ბევრი იყოს და ცვალებადობა, მაგრამ სხვა დონეა ნაკრები რა. სხვა ტურნირია ეს ნაკრები, იმიტომ ნაკრებში თამაში ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან დიდი მოთხოვნილება და ძალიან დიდი ტურნირია, რასაც ქვია ის თუნდაც შესარჩევი და იმიტომ ყველა საუკეთესო თავის ქვეყანას, ყველა საუკეთესო ფეხბურთელი მოყრილია ერთ გუნდში და ამას ქვია ნაკრები და იმ ყველა ნაკრების ფეხბურთელები რომ ერთ კლუბშია თავშეყრილი, ხო ის მაინც კლუბად დარჩება და ეს ხო. ბატონო, ბოლო კითხვა და საინტერესოა თქვენი მოსაზრება. დღეს ჩვენს ეროვნული ლიგის გათამაშებაზე შესაძლებელია რომ ნაკრების ფეხბურთელი გაიზარდოს, ჩამოყალიბდეს და უკვე დიდ გუნდს გამოადგეს? შეიძლება 1-2 ფეხბურთელი იყოს და მან თავისი ფუნქცია შეასრულოს იმ ნაკრებში, შეიძლება სწრაფია, შეიძლება ძალიან ტექნიკურია, კარგად აზროვნებს, რატომაც არა. შეიძლება ის ფიზიკური ის არ იყოს, იმიტომ ადაპტაცია არ აქვს ამ ფეხბურთს, იმიტომ ამ ჩემპიონატში თამაშობს, სადაც ყველათნაირი გუნდია, ყველათნაირი მომზადებული, დაბალი ხარისხის მომზადებული და შეიძლება არც აქვთ იმის პირობები, შეიძლება კი ნამდვილად არ აქვთ ის პირობები, რომ კარგად მოემზადონ. იმიტომ რომ ეს ჩემპიონატია. ეს არის ეს ჩემპიონატი და აქ ვერაფერ პროგრესებას ერთმანეთში თამაში თუ ყველა გუნდის ძლიერი არ იქნება, ვერაფერ. ის 1-2 ფეხბურთელი შეიძლება გამოადგეს, მე რატომაც არა. ის თუ დაუკარგეთ ჩვენ ფეხბურთელს, რომ ეროვნული ჩემპიონატი მე ნაკრებში ვერ ვითამაშეთ, მაშინ ჩვენ საერთოდ არ უნდა ჩავატაროთ ეს ჩემპიონატი. ესე გამოდის, რომ აბსოლუტურად ეს ფეხბურთელები აქ გავზადოთ ბავშვები და პირდაპირ ჩავაბაროთ სხვას გასაწელად. ეს ხო უნამუსობა, ეს იქნება სამშობლო ზავა. თავად საკლუბო ფეხბურთის დაღუპვა. ეს იქნება ღალატი იქნება ქვეყნის მეტი არაფერი და ამიტომ ეს ფეხბურთელები როგორ იმ ფეხბურთელს რომელსაც ის საქმე უყვარს, რასაც ფეხბურთის თამაში ქვია და იმაში შეიძლება ძალიან დიდი ჰონორარი მიიღოს, ამაზე უკეთეს სამსახურს ვერ იშოვებს სოფლიოში, რაც არ უნდა ისწავლოს და რაც არ უნდა ის გახდეს, რა ქვია, მეცნიერი, ხო? ამაზე დიდ ფინანსებს ვესად ვერ მოკიდებს ხელს და ამიტომ ამაზე უკეთეს საქმე რა გინდა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონი ავთანდილ ქანთარია იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უკვე ჩვენს მსმენელს 22 საათსა და 20 წუთამდე ვემშვიდობები და ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებთ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.